ესე? შენ რას გაფიცე თამარ? მიდი დაჯექი. ხა რა იყო რა, ამ ეკონომიკური კრიზისის დროს ეს ახალი სკამი რო არ გეყიდათ? მეტი ჩრობ. კეთევან, ლაშარეკა. ვაიმე, მაჩვენე? ვაიმე. ალო. თამარ, არავინ არ არის, არავინ. ვაიმე, დედა. ვაიმე, რა მოგივიდა? არაფერი არ მომივიდა, გამიხედე გული. რა მოგივიდა თამარ? კიდაყვე გადავიყლიფე, რა მომივიდა? ეს რა ქენი თამარ? ვაიმე, მარიკას საყვარელი სავარჯელი გატეხე. აი როგორ ეტყვი, მარიკას მე არ ვიცი. მე არაფერი გამიტეხავს, ჩემი ბრალი არ არის ირაკლი. თამარ, ვიდეო მტკიცებულება მაქვს. შენ რა ყოფილ ხარ, ეხლა გავიგე.